მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, გამომწერებო. აბა ვნახოთ როგორი დღეა დღეს. რას გვეტყვიან ჩვენი მფარველები, როგორი დღეა დღეს ენერგეტიკულად ჯერ ვნახოთ დღევანდელი დღე, ხო? გადასარევი ნახეთ. მოქმედების დღეა. რა ვიცი, აი ვისაც რა გაქვთ ჩაფიქრებული, იმოქმედეთ. დღე იწყება ენერგეტიკულად, ანუ იმოქმედე. პირველი არის ეს. შემდეგ. რაზე მიგვანიშნებენ, აი რაზე ვიმოქმედოთ, რასთან დაკავშირებით? მიგვანიშნებენ აქ გრძნობებზე, ჩვენ საქმიანობაზე, ჩვენ სფეროზე, ვისაც დანგრეული აქვს ურთიერთობა, ან ეხლა აქ რაღაცა ისეთი პაუზა, ან ვთქვათ რაღაც, მოკლედ, ყველა თქვენ თავებზე იმას ქენით, მიიღეთ თქვენი სიტუაციები როგორც არის, ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცა არის დამაბრკოლებელი, ან კონფლიქტი, ან გაბუტვა, ან ყოველ შემთხვევაში გაჩერება, ხო, ურთიერთობას ვგულისხმობ. და აქ არის ლოდინი, რომ თქვენ ელოდებით, ამოხვედით თქვენ და ამოდის ასევე ახალი დასაწყისი, ამოდის ის, რომ ესე იგი რაღაც მოკლე პერიოდის შემდეგ, რო გაივლის, დაელოდეთ, ნუ იჩქარებთ და ყველაფერი დაიწყება თავიდან. აქ გრძნობაზე არის საუბარი, ნახეთ. რატომღაც მარტოსულად გრძნობთ თავს, რატომღაც აი რაღაცნაირად ისე ხართ რა, აი დეპრესიული. ნუ ეხა ეს ხმამაღლა ნათქვამია, მაგრამ ძალიან მალე იქნება გამონათება. დაახლოებით ერთი კვირის შემდეგ, იმიტომ რომ ორჯერ ამოვიდა უკვე ეს ნიშანი, რაც ეხლა თუ ქაოსი გაქვთ გონებაში, თავში, დაულაგებელი სიტუაცია, რაღაცნაირად გიჭირთ კოორდინაცია, იგივე რამეზე ფოკუსირება, ხო? ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ თვითონ პერიოდია ასეთი, თქვენი ბრალი კი არ არის, ზოგადად მასშტაბურად ხდება ეს ენერგეტიკულად ვხსნი ამას და დალაგდება სიტუაციები, ეს ემოციონალური ფონია ასეთი, დამძიმებული, რაც მოქმედებს და ათასჯერ მithქვია და ვინც ეხა მიყურებთ ხშირად და ხართ ჩემი მაყურებლები, იცით, რომ ყველაფერი დამოკიდებულია ენერგიაზე და ეს უხილავი ენერგია, რომელიც გადაცემადია, ანუ რომელიც გავლენას ახდენს ჩვენს ირგვლივ ყველაფერზე, მაგრამ აქ ნახეთ, ჩვენზეა დამოკიდებული რამდენად ჩვენ ენერგეტიკულად, ხო, ჩვენს დადებით ემოციებს, ჩვენს მუხტს, იგივე კეთილგანწყობას გადავცემთ ჩვენს ირგვლივ მყოფებს. იმდენად დაგვილაგდება სიტუაცია, ანუ აქ მთავარია ჩვენი პირველ რიგში დამშვიდება, დასტაბილურება, ემოციების ცოტა არ იყოს და რაღაცნაირად გაჩერება, ანუ არ გვინდა ეს ზედმეტად, არც აღფრთოვანება, არც ზედმეტად გამწარება და გაბრაზება და არ იქა შენ ესეთო, შენ ისეთო და გადასვლა უკვე ნეგატიურში, არა. ამას არ გვირჩევენ ეხლა. თავი შეიკავეთ თუ, ანუ იქნებით თქვენთვის მშვიდად, წყნარად, აი რაღაცნაირად დაიკავეთ თავი, ან იმით, ან ამით, ხო არის ბევრი რაღაც ისეთი საქმეები გაქვთ, მიხედეთ თქვენ პირად სივრცეს, თქვენ იმ სიტუაციას, რაც გიყვართ, ანუ ნახეთ, პარტნიორული ურთიერთობა ამოდის, ამ ადამიანთან შეხვედრა ამოდის, მაგრამ ერთი კვირა მაინც იქნება ეს გავლენა, ანუ ემოციონალური ფონი, ენერგეტიკა, რომელიც გეუბნება, რომ ბალანსი შეინარჩუნო, ანუ აუცილებელია დააბალანსო ყველაფერი. ანუ არ იყო, აი ნელ-თბილი სიტუაცია უნდა იყოს, არც ძალიან ცხელი, არც გავარვარებული, რო იტყვიან, ანუ ზომიერი, ანუ ნახეთ სამყარო თვითონ ზომიერებაა, გესმით? ხო და ამიტომ ითხოვს ჩვენგანაც მით უმეტეს ეს ერთი კვირა მაინც ამ ზომიერებას. ემოციონალურ ფონზე აქ საუბარი, იმიტომ რომ აი ეს რაღაც მიჯაჭვულობები რო გვაქვს, დამოკიდებულებები რო გვაქვს, მატერიალური ადამიანი, რაღაც კიდე. ისეთი ვნებები და სიტუაციები, რაც მართლა გვაწუხებს. ეს არის მავნეჩვევები, განკითხვა იგივე, ანუ ბევრი რაღაც ესეთი საკითხები ხო არ დავიწყებ, ეხლა და არ დავწვრილმანდები, თქვენ იცით ხო ამ ყველაფერზე, თქვენც იცით, რომ რაღაც მომენტში უცებ წამოვენთები, სიტყვაზე ვიძახი და ანუ ნეტა გავჩუმებულიყავი და არ მეთქვა, ანუ თქვენ თვითონაც ხო გაქვთ ეს შეგრძნება, რომ რაღაცა ზედმეტი მოგივიდათ ხო იმ ადამიანთან ან რაღაც იგივე თქვენი აზრის გამოთქმაში ხო და აი ზუსტად მაგაზეა საუბარი, რომ ახალი დასაწყისი იქნება. ეს ცეცხლი, ეს ვნება, რაც თქვენშია, თქვენ შიგნით არის, თქვენ ემოციებშია, გასაგებია, მაგრამ ეს უნდა გადაიტანოთ ეს ემოციები, ხო? პოზიტიურში, იმიტომ რომ აღდგენა იქნება, ანუ აქ ურთიერთობის ჰარმონიზაცია, თქვენი საყვარელი პარტნიორის, თქვენს ოჯახთან, შვილებთან, ვისაც გყავთ, იგივე თქვენს ირგვლივ მყოფებთან, ანუ დალაგდება სიტუაცია, აღდგენის კარტი მოდის, მაგრამ ამავე დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება თქვენ აი ამ პატარა მონაკვეთს, რომ ეს ზომიერება რაღაცნაირად შეინარჩუნოთ, ეს აუცილებელი. ანუ მთლიანობაში ეხა ეს არის საჯარო გაშლა, რომელსაც მე კარტების მიხედვით, ხო, პროგნოზირებას თქვენთვის გადმოვცემ, დიაგნოსტიკა, პროგნოზირება და ამას ყველაფერს გეუბნებით, რაც მოდის ენერგოსაინფორმაციო სამყარო სივრციდან, ხო? ვკითხულობ, შევიგრძნობ როგორც გამტარი და გადმომაქვთ თქვენთან, რომ თქვენ გაგაგებინოთ. ეხლა თქვენ როგორ მოიქცევით, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. ნახეთ, ეს თავისუფალი ნებაა. მე მაქვს იმის დანიშნულება აქ, რომ ეს გადმოვცე, გაგაფრთხილოთ, გითხრათ, ხო? რომ თქვენ იყოთ უკეთესად. თქვენ როგორ მოიქცევით იმ კონკრეტულ მომენტში. აქ კარტი ვერაფერს ვერ გეტყვით. კარტი გეუბნება მთლიანად ზოგადად მასშტაბურად სიტუაციას, მოვლენას, ენერგიას კითხულობს ამ სიხშირეს, ხო? ხო და მერე უკვე აი თქვენი სიტუაციიდან ინდივიდუალურად უნდა მოარგოთ. აი კარტს უყვარს კონკრეტიკა. ეხა მე რაც ვკითხე, ხო, ამ ენერგიებთან დაკავშირებით, მითხრა გლობალურად, ხო, ზოგადი ფონი, როგორც იქნება. და რაც იქნება, ნუ ყველასთვის შეიძლება არ რეზონირდეს, მარტო ენერგიაზე არ არის საუბარი ეხა, პირადზეც რო ვშლი, ხო? მაგრამ მთლიანობაში ინფორმაცია მაინც მოდის, იმიტომ რომ ეს არის ენერგოსაინფორმაციო ველი, საიდანაც ვკითხულობ იმ მთლიან კოლექტიურ ინფორმაციას, რაც ყველასთვის აუცილებელი და გასათვალისწინებელია, ხო? ამიტომ ეხა პირადად, ხო, როცა ეუბნები კონკრეტულად ადამიანის სახელს, ეკითხები კონკრეტული კითხვით, ვთქვათ, რომ აი ჯემალი ვთქვათ, როდის გამოვა კონტაქტზე ნათიასთან სიტყვაზე ვიძახი. ხო და ის გეუბნება მის სიტუაციას, გიყვება, მის ფიქრებს, მის გრძნობებს, მის ქვეცნობიერს, ანუ ამას ყველაფერს კითხულობს ეს ინსტრუმენტი, ხო? რაც ეხლა ხელში მიჭირავს და გადმოცემს თავისი აი ესეთი სიმბოლოებით, ციფრებით, ნუმეროლოგიით და ასე შემდეგ. ასევე ენერგეტიკულადაც. უნდა გქონდეს ინტუიცია გახსნილი, რომ ეს წაიკითხო მარტო ანუ ინსტრუქტაჟს ჩაიტარებ და ეს იმას ნიშნავს და ეს ამას ნიშნავს, კარტი ასე არ მუშაობს. მთლიანობაში უნდა იცოდე, რა თქმა უნდა, რა რას ნიშნავს, მაგრამ შენ თავზე უნდა გქონდეს გამოცდილი პრაქტიკა გავლილი ადამიანებთან, ანუ იგივე კონსულტაციები ჩატარებული და უკვე დაცდილი რო გაქვს, გამოცდილი გაქვს და იცი ყოველი კარტის, ხო, ენერგეტიკა როგორ მოქმედებს. შენი ინტუიციიდან შენ უკვე შედიხარ კონტაქტში იმ თითოეულ არკანთან და გადმოსცემ შენი, ასე ვთქვათ, გამოცდილებიდან უკვე ცოდნიდან მიღებულ იმ მოვლენებს და ასევე გაძლევს კარტი ამის საშუალებას, რომ ინტუიციურად შეიგრძნო და მერე გადმოსცე და აღიქვა. ხო და ამიტომ ეხა ყველას უჭირავს ტაროს კარტი, მაგრამ ეხა ყველა მე მგონი ისა ინსტრუქციით გაშლა არ არის რა ეხა. ესე რომ რასაც ეხა ინსტრუქციაში წერია, ესე არის, არ არის ეს. ძალიან ბევრი ჩვენზეც არის დამოკიდებული. პროგნოზირებს კარტი, გეუბნება, მაგრამ შენ როგორ მოიქცევი კონკრეტულ მომენტში, ეს უკვე შენზეა საუბარი. ის უბრალოდ გეუბნება, რომ ესე მოხდება, ესე იქნება და დანარჩენი შენზეა დამოკიდებული. გესმით? ანუ აქ არის ძალიან ბევრი რამე ინდივიდუალურ სიტუაციაზე. აქ არის გათვლილი ასევე კონკრეტიკაზე, იმიტომ რომ კონკრეტიკა უყვარს სამყაროს, კონკრეტიკა უყვარს ყველა ინსტრუმენტს. ეს ქანქარა იქნება ბიოლოკატური ჯოხები ენერგიის საზომი თუ ტაროს კარტი თუ რუნები, ყველაფერს სჭირდება კონკრეტიკა. გესმით? ანუ ზოგადი კი ბატონო, ინფორმაციას ვღებულობ, ვიღებ, ზოგადად ვსაუბრობ, გლობალურად გადმოვცემ, მაგრამ როცა ვიცი, რომ ჯემალი სიტყვაზე ვიცახი, რას ფიქრობს და თუ აპირებს, რომ ნათიასთან მაგალითს ვამბობ, ხო? კონტაქტზე გამოვიდეს, ან რატომ არ გამოდის და რაშია საქმე, რა უშლის ხელს, ის უკვე პირდაპირ მეუბნება პასუხს რატომაც და მის ფსიქოემოციონალურ მდგომარეობას, მის შინაგან დაბრკოლებებს, იმ ფიქრებს, იმ შიშებს, იმ კომპლექსებს, იმ ყველაფერს აღწერს კარტი. გესმით? იმიტომ რომ ძალიან მრავალფეროვანი და მზღვა ინფორმაცია მოდის. აი ეს არის ტარო, რომელიც უსაზღვროა და მთელი ცხოვრება სწავლობენ და მთელი ცხოვრება არიან ანუ დაკავებულები აი ამ სისტემის შესწავლით. აი დაგემშვიდობებით აი ესეთი ულამაზესი არკანით. ეს ქალი, რომელსაც ეხლა ხედავთ, ხო, არის დედოფალი პენტაკლების. ამ ქალს აქვს, ნახეთ, ინტუიცია, რომელიც მასშია. ეს ქალი დაკავშირებულია ბუნების ენერგიებთან, ანუ ნახეთ, მიწის სტიქია, ხო? და ახლოს არის სამყაროსთან. ეს ქალი ყოველთვის განიცდის განახლებას. ნახე, სულ აყვავებულია, ლამაზია. მისი, ანუ დამახასიათებელი თვისება რა არის, რომ რეალურად აღიქვავს ყველაფერს, ჯერ ერთი. მერე აქვს თავისი ინტუიცია აგერ. მერე ყოველთვის, ანუ ნახეთ, ფინანსებთან, ფულთან დაკავშირებით, ხო, ყოველთვის აქვს რაღაც თავისი ფული, იმიტომ რომ მისი გონება, მისი გამოცდილება, მისი ინტუიცია აჯილდოვებს თვითონ დედა-დედამიწა, რომელიც ცოცხალია, ხო, და ყველა ცოცხალ არსებასთან აქვს შეხმატკივილებული კონტაქტი, აი ეხლა, რასაც უყურებთ კონკრეტულად ამ არკანს. ნახეთ, ყველა კარტს აქვს განსხვავებული, ხო, სურათი, ნახატი, იმიტომ რომ ყველა ავტორს აქვს რაღაც ჩადებული მისი. მთლიანობაში ინსტრუქცია ერთია, ვიცით, ხო? Queen of the Pentacles, ანუ დედოფალი პენტაკლი, მაგრამ აქ ბევრი რამე შეიძლება წავიკითხოთ. ის რომ აი ბუნების ძალებთან, მინერალებთან, აგერ მცენარეებთან, ბალახებთან აქ ამ ქალს ინტუიციური დამოკიდებულება შეუძლია ბევრი რამე განკურნოს, ანუ თავისთავისთვის ხო მოირგოს, გაიახალგაზრდავოს ენერგეტიკულად, ანუ აიწიოს ის თავისი ვიბრაციები ბუნებასთან, როცა იქნება ახლოს, იმიტომ რომ ეს ქალი არის მოვლენილი იმისთვის, რომ იყოს სამყაროსთან ახლოს. აი ესეთი ვარიანტით გემშვიდობებით. დროებით.